როცა ადამიანი იშვიათად ეზიარება, ერთი დიაგნოზი შეიძლება დაისვას. მე შეიძლება ძალიან კადნიერად ვლაპარაკობ, თითქოს ადამიანების სულებში ვიხედებოდე და ყველგან ვიცოდე რა სად რა ხდება, მსგავსი არაფერი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში, რასაც ვამბობ, ჩემსას ვამბობ, თუმცაღა ეს ჩემი ჰაერიდან მოტანილი არ არის და არა მხოლოდ ჩემს პირად გამოცდილებას ეფუძნება, არამედ წმინდა მამებს ეფუძნება. წმინდა მამებს, იგივე ნიკოდიმოს თაწვიდელია ვახსენე, ეგრე წმინდა ეგნატე ბრიანჩაინოვი ვახსენე და ასე შემდეგ, აღარ ჩამბობ თვლი. შეიძლება ასე ითქვას, რომ ადამიანი, რომელიც იშვიათად ეზიარება, ის რელიგიურ გზნობებს იკმაყოფილებს, რომელიც პერიოდულად მოაწვება, ხო იცით, აი, ნებისმიერ სფეროში ესია, არა მარტო რელიგიურ ცხოვრებაში, რაღაცა თქვა, იქ ზოგს კეიფის სურვილი მოაწვება, ზოგს რაღაც ფილმის დახვის სურვილი მოაწვება, ზოგს კარგი მუსიკის მოსმენის სურვილი მოაწვება და ზოგს მეგობრის ნახვის სურვილი მოაწვება და ზოგს რა მოაწვება და ზოგს რა მოაწვება და ამას კიდე რელიგიური გზნობები რომ მოაწვება, მაშინ კეთილს ინებებს ხოლმე და ძალიან შეწუხდება, მოდის და ეზიარება. იშვიათად როცა ადამიანი ეზიარება, მას რელიგიური გზნობები მოაწვება და ეზიარება ამიტომ. იმიტომ რომ მას სინამდვილეში რომ მას ქრისტე უნდოდეს თითოეული დღე ამოვარდნილი ამ კონტექსტიდან მისთვის შემაწუხებელი იქნება. ყოველი დღე როცა ის არ ეზიარება, მისთვის იქნება როგორ იცი, აი უფალო, აი დღეს ვერ ვახერხებ, მაგრამ შინაგანი განწყობი სულ ღვთის მაძიებელია. ქრისტიანი არის სულ ღვთის მაძიებელი, სულ, იმიტომ რომ დღეს თუ ვეზიარები და ხვალე როცა არ ვეზიარები, თქვა ობიექტური მიზეზის გამო, ერის ადამიანი ვარ და სამსახური 1000 რამეა, ჩვენ ხო მონასტერში არა ვარ. აი დღეს თუ ვეზიარები, რატო ვეზიარები? რელიგიურ გზნობებს ვიკმაყოფილებ? სირცხვილი არ არის? რელიგიურ გზნობებს და საკმაყოფილებლად მოვიდე, გაცნობიერებულად, როგორც ქრისტიანი, როგორც უფლის ერთგული მხედარი, ცდელი იმისა, რომ მიყვარდეს უფალი ჩემი ცხოვრების წესით, ესე არ უნდა მოვიდე, გაცნობიერებულად, გააზრებულად, თავგანწირულად, შინაგანი სულის მდუღარებით. არ უნდა მოვიდე ესე? ასე უნდა მოვიდე. და ხვალე თუ არ ვეზიარები, ისე ვიმეორებ, ობიექტური მიზეზის გამო, განახვალ იგივე გზნობით არ უნდა გავიღოიძო? განა იგივე ჩემი გული შერთებული არ უნდა იყოს და სუნთქვა იესოს სახელთან? განა ქრისტეს სახელით არ უნდა გავიღოიძო? განა პირველი მაღაზი არ უნდა ვიფიქრო? განა იესოს ლოცვა ჩემს გულში არ უნდა იყოს? განა ღვთის დიდები და მადლიერებით არ უნდა წამოვდგე? განა სახარება არ უნდა ვიკითხო? განა ღმერთი არ უნდა მახსოვდეს ყველგან და ყველაფერში? ეს არ არის ქრისტიანობა? და რომ მქონდეს საშუალება, განა არ ვეზიარებოდი ხვალეც და ზეგაც და მაზეგაც? ჩვენ არ ვეზიარებით რელიგიურ გზნობების დაკმაყოფილებისათვის, ღმერთმა დაგვიფაროს. ჩვენ ვეზიარებით ქრისტეს ერთგულებისათვის, იმიტომ რომ ამ თქვა, ჩემს მოსახსენებლად ეს ყოველთვის გააკეთეთ. რა, დღეს მოვიხსენო, ხვალე არ მოვიხსენო და ზეგ არ მოვიხსენო და თვეები არ მოვიხსენო და მე ოდესღაც მოვიხსენო, როცა მომაწვება რელიგიური გზნობები? ასე დავაკნინო მე ჩემი ქრისტესადმი მოწაფეობა, ჩემი ქრისტესადმი მეგობრობა, ჩემი ქრისტესადმი ძმობა და დობა, ჩემი ზეციური მამის შვილობა? ესე დავაკნინო? სადღაა ჩემი გონიერება, სინდისიერება, პასუხისგებლობა, ღირსება? სად არის? სადაა ჩემი ქრისტიანობა? მაშინ